Kahakuk Ava Gorshim, Opeboda Partia Tavisupali Sakartolos, Leader Ma Iapi Medicament Evis Program is Parklepsiat Gilobri website, Iro Medicament Evigadasa. Kukavas Gans had a bit program of Mukalakabis Didi Interesigamo, its weather, Gorz Deda Kalakshi, the region of Shimutkona oil product is Reba. Tavisupali Sakartolo, Iapi Medicament Evis Program is Parklepsi, well as a Mutkonet preparateps, Mosakleobas, Turkuliaptia Kebis Passepsiatis. Canachless program, Yapi Medicament, Romel, Ramadin, Metrismantel, Eco Shepherd Hebuli, Cadavits, Train Adamian, Stress Gorshi, Swadis for the Sahelevis, Medicament, Romlevits, Passebe, Tawikit, Twins got Press Relishes, Arizahovit, Mesa Medi, Miltredi Passebe, Kidan, Rasats, Kidian, IS Apteco, Monopoly, Shida Bazars. Train, Arana, problem, Arshego, Titan, Turkish Farestan. Sadat beur chuein tamam olabilir. Çorap sizi tamam tam medikament evis muzade bize kabuzi es. Kolan ay şehavati. Magram ay tragi komikuri pakti yaris istiyorum. Tavar işe perkebe şey. Bu ne sak utar kol kanaşı am medikament evis şey mutan estan. Da kavşire bit. Ez unda şey muvidiz. Rogurts komerci uli türte bi. Saçiro raudeno bit. Da çuel uzur gol kopti mastro sakartulos. Kolan rayonşi. Ez muzade ba saçiro raudeno bit. Kolan surus da. Ez aris beurad upro nüştelovan. Vidre pensiis momate. Tres gadavetit. Xut hocaks. Ძამლები და ვფიქრობთ რომ მომავალში უფრო ფართო მასშტაბით გადავცინთ ძამლებს თუ ყველაფერი კარგად იქნება გადასწავლით დედისთვის მქონდა დაბარებული ჩამობძანდა ბატონი კუკავა აგეთ ჩემ ოჯახში ახლა მოსული და ძალიან დიდი მადლობელი ვარ მე მაგალითად თუ ესე გააგეცელებს და ესეთი შეღავათები ექნება პენსიონერებს მე ძალიან დიდი მადლობელი ვიქნები გულის ძამლები მინდა შვილო წლების ძამლები მინდა რომ Povel driura da sun ne zamlepsa. Ne vizam, em tu ci zasut hmoci mag zneva. Begin mesa ciru eva upro na tru. Pavit ma kopilu tabi.